დაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. საგომშვიდობის მოგესალმებით რადიო იმედის ეთერში ვიწყებთ პროექტს ვუსმენთ ერთმანეთს. მე ნინი ხუგაშვილი ვარ და დღეს ვისაუბრებთ ცვლილებებზე დაგეგმილზე მანდატურის ფუნქციებში. თქვენი აზრით როგორ უნდა დაიძლიოს სკოლებში მოზარდთა შორის ძალადობა და ჩაგვრა ინტერაქტივისთვის განკუთვნილი შეკითხვა გახლავთ. გადაცემის განმავლობაში კი დღეს ისაუბრებენ კონსტანტინე ანჯაფარიძე მანდატურის სამსახურის უფროსის მოადგილე და მაკო ყუფარაძე გაეროს ბავშვთა ფონდის განათლების პროგრამის ხელმძღვანელი. ზოგადი განათლების შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებები ამოქმედ და შინაგან საქმეთა სამინისტროს განათლების სამინისტროს მიერ სკოლებში უსაფრთხოების გაძლიერებისა და მოზარდთა შორის სამართალდარღვევების პრევენციის მიზნით მომზადებული კანონპროექტი გვამოქმედა. როგორც მოგახსენეთ, ინფორმაციას ამ შესახებ ავრცელებდა შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომლის მიხედვითაც ცვლილებების მიზანი გახლავთ მანდატურის საქმიანობის დამოუკიდებლობის გაზრდის გზით სკოლებში მომხდარ ინციდენტებზე სათანადო რეაგირების უზრუნველყოფა. მოდით გავერკვეთ დეტალებში უფრო დაწვრილებით. კონსტანტინე ანჯაფარიძე გაგვარკვევს, მანდატურის სამსახურის უფროსის მოადგილე, რომელიც ტელეფონის მეშვეობით გვერდება ეთერში. საგომშვიდობის მოგესალმებით ბატონ კონსტანტინე. გამარჯობათ, მოგესალმებით თქვენ, მივესალმებით თქვენს ფრენდებს. მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მადლობა თქვენ მოგვიწვიეთ. ბატონ კონსტანტინე, რას ეხება უშუალოდ საქმე, რა დაევალება, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს მანდატურის სკოლაში, როგორც ვიცით უკვე იზრდება მისი ფუნქციებიც, მოვალეობებით, შემოდის ახალი გამოწვევებით, ხო, მათთვის. მოდით გაგვარკვიეთ დეტალურად. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ამ ცვლილებების მიზანი არის თვითონ მანდატურის სამსახურის ეფექტურობის გაზრდა და მანდატურის სამსახურის ეფექტურობის გაზრდით ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ სკოლაში კიდევ უფრო მეტად შემცირდება დარღვევების და თქვათ ძალადობის ფაქტები. რაც შეეხება თვითონ ცვლილებებს, მინდა ორი სიტყვით გითხრათ ამ ცვლილებებზე, რომ ამ ცვლილებებზე რამოდენიმე თვის განმავლობაში მუშაობდა უწყებათა შორის საბჭო, რომელშიც შედიოდნენ შინაგან საქმეთა სამინისტრო, განათლების სამინისტრო, იუსტიციის სამინისტრო და ასევე დარგში მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები და მათ ერთობლივად მიიღეს ეს საკანონმდებლო პროექტი და უკვე რამდენიმე დღეა რაც უკვე ძალაში შევიდა. რაც შეეხება თვითონ თუ რას ეხება, აქ არის მნიშვნელოვანი ის, რომ იზრდება მანდატურის დანიშნვის თქვათ ასაკობრივი ცენზი და 21 წლიდან შეიძლება გახდეს მანდატური. მანდატურს ასევე ეცვლებათ განათლების ცენზი და ზოგად განათლებასთან ერთად უკვე ახალი ცვლილებები თქონდეს პროფესიული განათლება, უმაღლესი განათლება. რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ახალი გადამზადების კურსი შეიქმნა, რომელსაც პოლიციის აკადემიაში გაივლიან გადამზადებას მანდატურები და სხვა საკითხებთან ერთად რომელსაც გადიოდნენ, ასევე მნიშვნელოვანი ყურადღება მიექცევა ისეთ საკითხებს, როგორც არის კონფლიქტების მართვა, მედიაცია, ასევე მათ ფიზიკურ მომზადებასაც უფრო მეტი ყურადღება მიექცევა. და რაც მნიშვნელოვანი იყო ამ სექტორის მნიშვნელოვანი ის, რომ რაც მანდატურის სამსახური შეიქმნა, მას შემდეგ სკოლებში ყოველწლიურად იკლებს ძალადობის ფაქტები. ჩვენ არ ვამბობთ იმას, რომ ზოგადად ქვეყანაში იკლებს არასრულწლოვანი შორის ძალადობა, მაგრამ თვითონ სკოლის ტერიტორიაზე ყოველწლიურად აქვს ნაკლები ფაქტი. მაგრამ პრობლემა იყო ის, რომ ეს თითქოს აი ამ ძალადობამ გადაინაცვლა სკოლის გარეთ და თითქოს ეს ბავშვები, უკანასკნელ ფაქტებად თქვა ჩვენს, რომ თითქოს სკოლის გარეთ ისე ხდებოდა ეს ძალადობის ფაქტები და აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანი არის ისულება, რომელიც კანონში შევიდა, სადაც არის დაწერილი თუ როგორ უნდა ითანამშრომლოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ და განათლების სამინისტრომ ზუსტად ამ საკითხებში და როგორ უნდა მოვახდინოთ ჩვენ სხვადასხვა პრევენციული ღონისძიებებით ძალადობის კლება ქვეყანაში. თუ შეიძლება რომ მოგვიყვეთ ჩვენს როგორ იგეგმება გვაინტერესებს როგორი იქნება პროცესი ბუნებრივი, ასევე როგორი იქნება მაგალითად მუშაობა მანდატურისა, რთული ქცევის მქონე მოზარდთან, ასევე ბულინგის მსხვერპლთან, იგეგმება თუ არა ჩართულობა სწორედ მანდატურის, თუ მანდატურს გამოვლენა და ევალება, როგორი იქნება ვთქვათ მუშაობის სქემა? მანდატურს აქამდე ევალებოდა ამ ესეთ ბავშვებთან მუშაობა, ჩართვა, მაგრამ ეხლა არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ როგორც საზოგადოების არის, რომ გვაქვს ფსიქოლოგიური ცენტრები და რთული ქცევის მქონე ბავშვებს ამისამართებთ ჩვენს ფსიქოლოგიურ ცენტრებში და 5000-მდე ბენეფიციარი ყავს ჩვენ ფსიქოლოგიურ ცენტრს. მანდატურები ახდენენ პირველად იდენტიფიკაციას, შემოხდება თქვათ ამ ბავშვების გადამისამართება ფსიქოლოგიურ ცენტრებში. კანონში შეტანხმების შემდგომ უკვე მანდატურის სამსახურის და განათლების სამინისტროს კანონის თანახმად დაევალა, რომ გაუწიოს სკოლის ფსიქოლოგებს კოორდინაცია და ასევე იგივე ჩვენი ფსიქოლოგიური ცენტრების მომსახურების არეალის გაზრდა, ანუ გაიცნება სხვადასხვა ქალაქებში ჩვენი ფსიქოლოგიური ცენტრები და ასევე ყველა რესურსში იზრდება ერთი ფსიქოლოგი, რომელიც დაეხმარება პრობლემური кейსების და ეს პრობლემური ბავშვების ქცევის მართვაში თვითონ სკოლებს და მანდატურებს. რა არის უმთავრესი პრობლემა? თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ მოზარდთა შორის დაპირისპირების?
როგორც წესი ვთქვათ, რა ტიპის საკითხებს შეიძლება უკავშირდებოდეს, რომელზედაც ალბათ შემდგომ ხო გარკვეული ტიპის კვლევებს ატარებს, რომელზედაც შემდგომ უკვე ხდება მუშაობა, როგორ და აღმოიფხვრას ეს. მიზეზის გამოხატვა თქვათ, რო თქვა შეუძლებელია, რომ მრავალი სხვადასხვა მიზეზი მოქმედებს ამაზე. ეს არ არის მარტო თქვათ ქართველი ბავშვების პრობლემა, ეს ზოგადად პრობლემა არის თელ სოფლიოში და უფრო ადამიანურ სატუსებზე არის ბავშვებს შორის ძალადობა დამყარებული და ჩვენი მიზანია რომ უფრო მეტი პრევენციული ღონისძიება დავგეგმოთ, რომ აი ამ ბავშვების ეს ენერგია, ეს ლიდერული თვისებები სხვა რამში იქნეს რეალიზებული და ზუსტად აქედან კანონმაც დაგვავალა ჩვენ რომ სხვადასხვა ანტიბულინგ თუ სხვადასხვა ანტიძალადობრივი პროგრამების პოპულარიზაცია უნდა გავუწიოთ სკოლებში, მათ შორის ჩანსახის ცხოვრების წესის პოპულარიზაციაც. ანუ ჩვენი გადადგმული ნაბიჯები მართულია მისგან რაც შეიძლება მოხდეს შემცირება და რისკები უფრო უკეთესად მართოთ და არ მოხდეს ძალიან ძიმე შედეგებს არ ქონდეს ადგილი მოზარდებს შორის. იგეგმება ვთქვათ განახლება მანდატურის სამსახურის შემადგენლობის თუ გადამზადებით შემოიფარგლებით ამ ეტაპზე? იცით არის რა თქმა ის არის პროცესი, რა თქმა უნდა ჩვენ ხა უამრავი თანამშრომელი ყავს და ასევე ჩვენ გეგმავთ ახალ საჯარო სკოლებში შესვლას, ანუ როგორც იცით მანდატურის სამსახური არ არის წარმოდგენილი ყველა საჯარო სკოლაში და რა თქმა უნდა ეს პროცესია და მუდმივად ხდება ახალი კადრების გადამზადება და ახალი კადრების მიღება და ასევე აი ამ ახალ გადამზადების კურსში ჩვენ ძველ თანამშრომლებსაც გადავამზადებთ ხელმეორედ. ანუ ეს შეეხება როგორც ახალ მიღებულ კადრებს, ასევე ძველებსაც შეეხებათ გადამზადება. თქვენ აღნიშნეთ რომ მაშინ როდესაც მანდატურის თვალთახედვის არეალში იმყოფებიან ბავშვები ნაკლებია ვთქვათ საფრთხე. თუმცა ჩვენ მქონდა პრეცედენტები, როდესაც სკოლის მიღმა ძალიან სავალალო შედეგები დადგა სამწუხაროდ. რამდენად ვთქვათ იქნება ჩართული სკოლის შემდგომ ამ ურთიერთობებშიც, ან როგორ წარმოგიდგენიათ, რამდენად ქმედითი იქნება, რამდენად მოიტანს შედეგს რეალურად? ანუ აქ არის მნიშვნელოვანი ის რომ მოხდეს ყველას ჩართულობა ამ პრობლემის გადაწყვეტაში. რა თქმა უნდა ხა მანდატური უფლებამოსილება ამოიწურება სკოლის ტერიტორიაზე, ხო რა თქმა უნდა და სასწავლო პროცესის დროს ევალება მას რომ თქვა დაიცვას ის ტერიტორია და იმ ბავშვების უსაფრთხოა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ გქონდეს ინფორმაცია სხვადასხვა უწყებებისგან თუ თქვა სკოლის გარეთ დროს რა ხდება, მათ შორის შინაგან საქმეთა სამსახურის, მათ შორის მშობლების ჩართულობა უნდა იყოს, რომ ჩვენ ყველამ ერთად საზოგადოება, მათ შორის ჩვენმა სხვადასხვა სტრუქტურებმა, სახელმწიფო სტრუქტურებმა ერთად შეძლოთ, რომ ერთობლივად რაღაცა შევმუშაოთ, რომ რაც შეიძლება შევამციროთ ძალადობა ბავშვებში. ანუ ყველას ჩართულობის გარეშე ეს მანდატური რა თქმა უნდა ვერ შეძლებს, რომ ქვეყნის მასშტაბით შემცირდეს ძალადობა, მით უმეტეს სკოლის გარეთ, სადაც მისი უფლებამოსილებები აღწევდება. თუმცა თქვათ კამერებით აღჭურვა სკოლის ტერიტორიისა, რამდენად გაგიმარტივებთ სამუშაოს? იცით რა არის კამერებს რა თქმა უნდა გაგვიმარტივებს და აქ არის საუბარი იმ სკოლებზე კამერების აღჭურვაზე, რომელშიც არ არის მანდატურის. ანუ რეალურად მანდატური რომელ სკოლებშიც არის წარმოდგენილი დღესდღეობით იქ გვაქვს რაღაცა რაოდენობა კამერების ვიდეო სათვალთვალო აღჭურვების, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არ არის საკმარისი და ეს მნიშვნელოვნად მიგვაჩნია, რომ კანონში ჩაიწერა, რომ განათლების სამინისტროს და თქვა სახელმწიფო დაღვავალა ჩვენ, რომ უნდა აღიჭიროს ყველა სკოლა ვიდეო სათვალთვალო კამერებით, რა თქმა უნდა ეს გაამარტივებს თავისთავად ჩვენ მუშაობას და უფრო მეტად დაცული გარემო იქნება სკოლის ტერიტორიებს. ბატონო კონსტანტინე, თქვენ აღნიშნეთ, რომ ყველა სკოლაში არ არის მანდატური წარმოდგენილი. რა ნიშნით არის შერჩეული სკოლები, სადაც მანდატურია იქ? იცით რა არის, ანუ სხვადასხვა კრიტერიუმით არის შერჩეული, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ საქართველოში არის 2095 სკოლა, საიდანაც თქვა 458 სკოლაში არის მანდატური სამსახური წარმოდგენილი, მაგრამ მოსწავლეების რაოდენობით რო იყოთ 60% მოსწავლეებსაც ფარავთ ჩვენი სერვისებით და ეს არის ძირითადად დიდ ქალაქებში? 50 ბავშვი ნაკლები სწავლობს და იქ ფაქტიურად ამ ეტაპზე რთულად მიგვაჩნია, რომ მანდატურის სამსახურის შესვლა მოახერხოთ და აქედან გამომდინარე დავიწყეთ ახალი პროექტი ზუსტად ამ კანონიდან გამომდინარე, რომელიც გულისხმობს, რომ იმ სკოლებში, სადაც არ იქნებიან წარმოდგენილი მანდატურები, ჩვენ გადავამზადეთ ერთი სკოლის წარმომადგენელს, რომელიც იქნება ჩვენს მიერ დატრეინინგებული უსაფრთხოების საკითხებში, იქნება ჩვენი სამსახურის კოორდინაციაში და იქნება იმ სკოლაში, სადაც მანდატური არ არის, უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი პირი. და ასევე მას ჩვენ ნებისმიერ კონსულტაციას გავუწევთ და ნებისმიერ დახმარებას თუ რაიმე საჭიროება ექნება, თქვა სკოლას ჩვენი ჩართულობის და ჩვენთან მუდმივ კოორდინაციაში და მუდმივ ტრეინინგის რეჟიმში იქნებიან ეს ხალხიც და ფაქტობრივად ამ კანონის ცვლილებებში უსაფრთხოების სერვისებს ყველა საჯარო სკოლა მიიღებს საქართველოში. ნუ აიყოლება მანდატურს, არ აიყოლება.
კი ბატონო, რა უფლება მოვალეობით არის დღეს მანდატურის სამსახური წარმოდგენილი, რომ შევაჯამოთ კიდე ჩვენი საუბარი და ამ ფუნქცია მოვალეობებში ჩავრთოთ ის სიახლეები, ვთქვათ, რომელიც ახალი ვთქვათ, გამოქმედებისთანავე ძალაში შევიდა და შემდგომ ინტერაქტივის შეკითხვით რომ დავასრულოთ. თუ შეიძლება რა ძირითადი უფლება მოვალეობები აქვს დღეს მანდატურს? რა თქმა უნდა, ხა დეტალურად არ გაიგეთ, რომ ვიტყვი, რომ მანდატურის სამსახურის ძირითადი და მთავარი მოვალეობა დაიცვას მოსწავლეების და სკოლაში ყოფილი პირების უსაფრთხოება, როგორც ფიზიკური უსაფრთხოება, ასევე ფსიქოლოგიური უსაფრთხოება. ეს არის ის მთავარი მიზანი, მთავარი ამოცანა, რაც აქვს მანდატურის სამსახურს. კი ბატონო, და თქვენი აზრით როგორ უნდა დაიძლიოს სკოლებში მოზარდთა შორის ძალადობა და ჩაგვრა, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე პრობლემური, აღნიშნა თუნდაც ბოლო კვლევის შედეგებმა გვაჩვენა ეს ნათლად, თქვენ როგორ ფიქრობთ? რა არის ამისთვის საჭირო რომ დაიწყოს? ანუ ეს პრობლემა დღეისობით დგას მოწინავე ქვეყნებში თითქმის მთელი მსოფლიოს წინაშე და ყველა მუშაობს ამ საკითხთან დაკავშირებით, აი ზუსტად მოზარდების ძალადობასთან დაკავშირებით. ჩემი აზრით არის მნიშვნელოვანი ის, რომ ყველა იყოს ჩართული ამ პრობლემის გადაწყვეტაში. მშობელი, სკოლა, მანდატურის სამსახურის საზოგადოება, როცა დროულად მოხდება რეაგირება ყველას არის და მოხდება დროულად ყველას ჩართულობა, დამეწნოთ იქ ყოველთვის მცირედი იქნება რაიმე ცუდად დამთავრების შანსი და რა თქმა უნდა შემცირდება ყოველთვის რისკი იმისა, რომ იყოს მოზარდებს შორის ძალადობა. უღრმესი მადლობა. ჩართულობა ყველას, მშობელი, სკოლა, მანდატური და მთელი საზოგადოება. ამ ეტაპზე რომელი რგოლის ჩართულობაა ყველაზე მეტად პრობლემური? ხშირად საუბრობენ მშობლების როლზე. რამდენად არის მშობლები ჩართულები? თქვენ როგორ ფიქრობთ? მე ახლა არ მინდა რომ რაღაცა ისე გამომივიდეს, მაგრამ არის ეს პრობლემა, რაც თქვენ მითხარით და ეს პრობლემა დგას, მშობლების ჩართულობის პრობლემა. გასაგებია, უღრმესი მადლობა. კონსტანტინე ანჯაფარიძე საუბრობდა მანდატურის სამსახურის უფროსის მოადგილე, რომელიც თვლის, რომ იმისთვის, რომ ძალადობა და ჩაგვრა დაიძლიოს სკოლაში, ყველა რგოლის აქტიური ჩართულობა მნიშვნელოვანი, მათ შორის ბუნებრივია მშობლებისა, თუმცა სიახლე, რომელზედაც დღეს ვსაუბრობთ, გახლავთ ის, რომ მანდატურის ფუნქციებში ცვლილებები შედის და ეს კანონი უკვე ამოქმედდა, დამატებითი ფუნქციები შეიძინა მანდატურის სამსახურმა, კერძოდ სკოლებში მოსწავლეთა შორის კონფლიქტების განიიდრალების, სკოლის გარეთ კონფლიქტის გაგრძელების პრევენციისა და საკანო საწინააღმდეგო ნივთების აღმოჩენის მიზნით მანდატურს მეტალოდეტექტორის გამოყენებით მოსწავლის ზედაპირული დათვალიერების უფლება ექნება, ასევე მოსწავლის უსაფრთხოების უზრუნველყოფის, რისკების შემცირებისა და მოსწავლის ქცევის მართვის მიზნით მანდატური უფლებამოსილი იქნება მოახდინოს მოსწავლეთა განცალკევება ემოციურად და ფიზიკურად უსაფრთხო გარემოში სკოლის წარმომადგენლის თანდასწრებით. მოსწავლის განცალკევება განხორციელდება სკოლაში მშობლის გამოცხადებამდე, მოსწავლის უმეთვალყურეო დატოვების თავიდან ასაცილებლად მოხდება ეს განცალკევების დროს უზრუნველყოფილი იქნება მოსწავლის ჩართულობა სხვადასხვა სასკოლო აქტივობაში. როგორ აფასებენ ამ სფეროს სპეციალისტები? ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა გადაცემის მეორე ნაწილში უკვე გაეროს ბავშვთა ფონდის წარმომადგენელს ვისაუბროთ და ასე მოვისმინოთ მათგან შეფასებები როგორ წარმოუდგენიათ, რა არის მნიშვნელოვანი, რა ნაბიჯებია გადასადგმელი იმისთვის და მივდივართ თუ არა მიზანმიმართულად ამ გადადგმული ნაბიჯებით ძალადობისა და ჩაგვრის დაძლევისგან სკოლებში. ამის შესახებ სულ რამდენიმე წუთში მოკლეს არეკლამო ჭრიის შემდეგ ვისაუბრებთ. მადლობა რომ გვისმენთ. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 292 11 88 292 11 99. ვუსმენთ ერთმანეთს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ეთერში განვაგრძობთ მუშაობას თემით ცვლილებები მანდატურის სამსახურში და ინტერაქტივი უკვე ჩართულია. თქვენი აზრით როგორ უნდა დაიძლიოს სკოლებში მოზარდთა შორის ძალადობა და ჩაგვრა? ეს გახლავთ შეკითხვა, გაქვთ შესაძლებლობა ვიდრე სტუმარი შემოგვიერთდება და რეკოთ ნომრებზე 292 11 88 292 11 99 და გამოდგათ დღეაც აქტუარი მოსაზრება. მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია მსმენელი უკვე ხაზზეა. მოდით მოვისმინოთ მისი პოზიცია ამ საკითხზე. საღამოშვიდობისა. გამარჯობა თქვენ ნინი. მოგესალმებით. არსებულ საკითხს აქ როგორც ითქვა, იკუთება ორი პრობლემა. ეს არის მშობლების, რომელიც სწორად აკეთებს აპელირებას მანდატურთა სამსახური, რომ მშობლებმა უნდა მიაქციონ ბავშვებს ყურადღება და გაცილებით უნდა მეტად იმუშაონ ბავშვებთან, რომელიც ვერ შესრულდება. იმიტომ რომ ამას ყველაფერს ხელს უშლის საქართველოში ანტისახელმწიფოებრივი, ანტიეპოქალური კლასობრივი ჩაგვრა. ბიზნეს ელიტ კი ბატონო, მოდით თუ შეიძლება არ ავწდეთ თემას, ბოდიშ გიხდით რომ გაწყვეტინებთ. როგორ მშობლები წაართვეს ბიზნესმენებმა ბავშვებს. დილიდან საღამომდე არიან გასული ტახტთან ან სამუშაოებზე, ან საერთოდ გადახვეწილებიან საზღვარგარეთ და ბავშვს სხვა რომელმა მშობელმა მეორე მშობელი ხდება ბავშვის ან ქუჩა
ან ინტერნეტი ძალადობის სახით. ასე მე მგონი მანდატურს შეუძლია გამოძვეს აი რაღაც მხოლოდ მექანიკური საშუალებით რომ გაცინჯონ ჯიბეში რამე თუ უდებს დაიპიპინებს ან რკინა ან რამეს მაგვირთორე მშობლები თუ არ დაუბრუნეს ბავშვებს ის როგორც თვითონ იძახიან არაფერი არ გამოვა გამიგეთ ასე რომ მე მგონი ესენი შევლენ უბრალოდ კრიზისში მცირეოდენი ცვლილებით იმიტომ რომ რაღაც ტექნოლოგიებს შეიძინენ რომლებიც ბევრს არაფერს აჩვენებს იმიტომ რომ ხელისუფლება არც მშობლებისთვის არც მათი ბებიებისთვის არაფერს არ აკეთებს პენსიები და ბაბუის პენსიები მაინც მოუმატა რომ ბავშვებმა ქუჩაში არიანონი არ იმათქორონ და საერთოდ ცაში მისვლანოთ იმიტომ რომ წუწუნა პენსიონერი ჩვენთან სამწუხაროდ დასანახავად მოხდი აღიზიანებს. გასაგებია, მადლობა მოსაზრების გაზიარებისთვის. რას ფიქრობთ თქვენ, როგორ უნდა დაიძლიოს სკოლებში მოზარდთა შორის ძალადობა და ჩაგვრა ინტერაქტივი უკვე ჩართულია, გვერდდება გაეროს ბავშვთა ფონდის განათლების პროგრამის ხელმძღვანელი მაკო ყუფარაძე. საღამოშვიდობისა მოგესალმებით კალბტონ მაკო. მოგესალმებით და მივესალმებით ჩვენს მსმენელებს. მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თქვენ გქონდათ შესაძლებლობა მოგესმინათ მსმენელის მოსაზრება მშობელთა ჩართულობის შესახებ და რატომ არ არიან ისინი ჩართულები ბავშვთა აღზრდის პროცესში, არ ვიცი რამდენი დაეთანხმებით მის მოსაზრებას, თუმცა საინტერესოა თქვენ რას ფიქრობთ, რა არის მნიშვნელოვანი, როდესაც საუბრობთ მოზარდთა შორის ძალადობასა და ჩაგვრის პრევენციაზე. მანდატურის სამსახურის ფუნქციები გაძლიერდა, მთელი რიგი რეგულაციები შემოდის და ჩვენ მოვისმინეთ ამ შესახებ დაწვრილებით გადაცემის პირველ ნაწილში. რას ფიქრობთ, რამდენად გაუმკლავდება გაძლიერებული მანდატურის სამსახური, ვთქვათ, პრობლემებს, რომელიც რეალურად არსებობს დღეს სკოლის წინაშე, განათლების სისტემის წინაშე და როგორია თქვენი რეკომენდაციები? დიდი მადლობა თქვენი შეკითხვისათვის. უბრალოდ ვიტყვი, რომ მანდატურის გაძლიერება რასაკურველია ძალიან მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. იმიტომ რომ თვითონ უსაფრთხო გარემო შექმნა ძალიან კომპლექსურ მოქმედებას მოითხოვს. ეს არის პირველ რიგში გააზრებული ცოდნა და გააზრებული პასუხისმგებლობებისა და ვალდებულებების და ასევე ცოდნა უფლებების შესახებ. არა მხოლოდ მანდატურებში, არამედ მოსწავლეებში და სკოლის თანამშრომლებში. მოგეხსენებათ, სკოლა ეს არის მრავალფუნქციური ორგანიზაცია, რომელსაც საგანმანათლებლო ფუნქციის გარდა სოციალიზაციის ფუნქცია აქვს, როდესაც მან უნდა დააკმაყოფილოს მოსწავლის სოციალური, ემოციური მოთხოვნები, სითბოს და თავშესაფარის ელემენტარული საჭიროებები და ამ შემთხვევაში მანდატურის პარალელურად მასწავლებლის როლი, სკოლის ადმინისტრატორის როლი, ლიდერის როლი ძალიან დიდი არის ძალადობის წინააღმდეგ მუშაობაში. ვინაიდან მასწავლებელი წინა ხაზზე იმყოფება მოსწავლეთა შორის ძალადობის აღმოფხვრისა და რეაგირების პროცესში. ამდენად აუცილებელია, რომ მასწავლებელთა მომზადება უფრო მეტი ყურადღება დაეთმოს, რათა ხელი შეუწყოს სისტემამ იმას, რომ მასწავლებლები უკეთესი შედეგებისათვის რეალურად მომზადებულები იყვნენ უსაფრთხო და პოზიტიური გარემოს შექმნის მიზნით. თუმცა სკოლის სხვა პერსონალის ცოდნასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს შეიძლება იყოს მაგალითად სკოლის ექთანი, ფსიქოლოგი, მზარეული, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ხშირად ყოველდღიურად შესაძლებელი არის უხდებოდეთ ბავშვთა შორის ძალადობის სხვადასხვა გამოვლინებებთან, ასე ვთქვათ, შეხება და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ სკოლის სხვა პერსონალსაც შესაბამისი ცოდნა ჰქონდეს სწორი რეაგირებისათვის და აი ამ ცოდნაში სკოლის, ასე ვთქვათ, თანამშრომლთა ცოდნაში რასაკურველი არის იგულისხმება მათი გააზრებული ცოდნა თვითონ მშობლებთან ძალიან პოზიტიური და ეფექტური თანამშრომლობის. მშობლის ჩართულობა ახსენა ჩვენმა მსმენელმაც და ამ შესახებ საუბრობდა გადაცემის პირველ ნაწილში მანდატურის სამსახურის წარმომადგენელიც, რომ მას არ უნდა ამის ღია საუბარი, მაგრამ რეალურად დიახ, ეს არის ერთ-ერთი პრობლემური საკითხი და ჩვენს მშობლები ვაცნობიერებთ, რომ ჩვენი ჩართულობა არის მნიშვნელოვანი ჩვენივე შვილის კეთილდღეობისთვის, ბუნებრივი და უკეთ განვითარებისთვის, მაგრამ აქ დგება ხოლმე ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი. არ ვიცით რა პრობლემას როგორ უნდა დავუპირისპირდეთ, არ ვიცით როგორ უნდა მოვიქცეთ. როდესაც საქმე ეხება ჩაგვრას, ძალადობას,
ბულინგს, როგორც მას უწოდებთ და ძალიან ბევრ სხვა მიმართულებას მოიცავს ეს ბულინგი, მხოლოდ დავში წამორტყმით არ შემოიფარგლება ბუნებრივია. ძალიან ცუდი შედარება, მაგრამ ფაქტია ასე, სწორედ ამ დროს აღიქვამენ ხოლმე და ახსენდებათ, რომ ბულინგთან აქვს საქმე. როგორი უნდა იყოს მშობლის ქცევა, როგორც ჩაგრულის, ასევე ჩაგვრელისა, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად მშობლებმა მართლა არ ვიცით როგორ მოვიქცეთ, რომელია სწორი მიმართულება. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რა ფორმით უნდა ვიყოთ ჩვენ ჩართულები იმისთვის, რომ შედეგი იყოს ყველასთვის სასურველი? კი ბატონო, იცით რა არის ძალიან ხშირად სისტემა ამბობს, რომ მშობელს გააჩნია мотиваცია, მასწავლებელს ან სკოლის ლიდერს გააჩნია мотиваცია ცვლილებისად. მაგრამ იცით პრაქტიკა აჩვენებს არა მხოლოდ საქართველოში, არამედ სხვა ქვეყნებშიც, რომ მარტო мотиваცია ცვლილებებს ვერ გამოიწვევს. იცით, სურვილი ცვლილებისას ეს არ არის მხოლოდ საკმარისი, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თვითონ სკოლას კონდეს ძალიან კარგი ცოდნა იმის შესახებ, თუ როგორ უნდა, ასე ვთქვათ, არაძალმომრევი საშუალებებით შექმნას ძალიან პოზიტიური გარემო სკოლაში. ამისთვის ძალიან ბევრი პროგრამები არსებობს, სადაც დეტალურად არის ახსნილი სკოლის მასწავლებლებისათვის, სკოლის ხელმძღვანელებისათვის თუ სხვა პერსონალისთვის ის თუ როგორ უნდა დაამყარონ მათ პოზიტიური გარემო სკოლაში და მათ შორის როგორ არის შესაძლებელი, რომ სკოლამ ძალიან ეფექტურად იმუშავოს მშობელთან, იმიტომ რომ თვითონ ამ შემთხვევაში საამზდელო პროცესი, ბავშვის განვითარებისა და აღზრდის პროცესი ძალიან საკმაოდ რთული და კომპლექსურია, ამიტომ მხოლოდ ინტუიციით არ უნდა იმართებოდეს არც მშობელი და არც შესაბამისად სკოლა. მათ უნდა ჰქონდეთ ძალიან კარგად სიღრმისეულად გააზრებული ცოდნა, თუ რა ვითარებაში, რა პედაგოგიური მიდგომა, რა საამზდელო მიდგომა უნდა იყოს გამოყენებული ამა თუ იმ რთული ვითარების გადასაჭრელად. რაც შეეხება იცით სკოლას, არა, მას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ პატარა ადამიანი ძალიან აქტიურ მოქალაქედ აღზარდოს და ამ პროცესში მნიშვნელოვანია, რომ სკოლამ იცოდეს თუ როგორ დაამყაროს ბალანსი ვალდებულებებსა და უფლებებს შორის, იმიტომ რომ ადამიანს აქვს უფლება, მაგრამ მას ასევე აქვს ვალდებულება და უფლებებისა და ვალდებულებების შესახებ ცოდნა უნდა ჰქონდეს როგორც მოსწავლეს, ასევე სკოლის თანამშრომელს და შესაბამისად უნდა გააზრებული ჰქონდეს მშობელს. ამ პროცესში მნიშვნელოვანია სკოლამ იცოდეს თუ როგორ წაახალისხოს და უზრუნველყოს მოსწავლეთა აქტიური მონაწილეობა იმ დისკუსიებში ან გადაწყვეტილებების მიღებაში, რაც ძალადობრივ ფორმებს ეხება, რომ მოსწავლე თავად მაგალითად გახდეს გადაწყვეტილების მიმღები ამა თუ იმ საკითხზე, იმიტომ რომ საერთაშორისო გამოცდილება გვეუბნება, რომ მოსწავლე შეუძლია იყოს ძალიან პოზიტიური ცვლილებების ინიციატორი სკოლაში. რაც შესაბამისად სკოლისგან მოითხოვს, რომ მან დაგეგმოს ისეთი აქტივობები, რომელიც წაახალისებს მოსწავლეების ჩართულობას მათთვის მნიშვნელოვანი საკითხების განხილვაში და გადაწყვეტილების, ასე ვთქვათ, მოძებნაში. შესაძლებელია ბავშვებთან მაგალითად მსჯელობა თუ რა მიაჩნიათ მათ ძალადობის სხვადასხვა ფორმებად, რა მიაჩნიათ მათ ქმედით ღონისძიებად და რა სჭირდებათ აი ამ ღონისძიებების გატარების პროცესში, ასე რომ აი ეს ცოდნა იმის შესახებ თუ როგორ წახალისდეს მოსწავლე, არა, მოითხოვს შესაბამისად ძალიან კარგ ცოდნას სკოლის ხელმძღვანელობისაგან, სკოლის მასწავლებლებისაგან და ეს თავისთავად მიღწევადი შეიძლება იყოს თუ კი სისტემა და განათლების და მეცნიერების სამინისტრო, ასე ვთქვათ, ძალიან დიდ ყურადღებას დაუთმოს მასწავლებლების როგორც მომზადების, ასევე მათი გადამზადების საკითხებს, რომ მათ კარგი ცოდნა გაუჩნდეთ პოზიტიური და უსაფრთხო გარემოს შექმნის შესახებ.
და სწორედ ამ ყოველფრიდან გამომდინარე ჩვენ საუბარით რომ დასასრულისკენ დავიდეს ჩაგვრის აღმოფხრის სტრატეგია წარადგინა განათლების სამინისტრომ თუ გქონდათ შესაძლებლობა გაცნობოდით მას როგორია თქვენი შტაბის ცვლილებები რამდენად იზიარებთ მიდგომებს რამდენად მიიყვანს საბოლოო ჯამში მიზნამდე და საერთო ჯამში ვთქვათ რა კონკრეტული გამოწვევების წინაშე ვდგავართ და ახლობით აღწერეთ მაგრამ რომ გავაკეთოთ ერთგვარი რეზუმე ისე ვიცით ჩვენ გქონდა საშუალება რომ რამდენიმე დღის წინ დავწრებოდით თვითონ აი ამ სტრატეგიის პრეზენტაციას პარლამენტში პარლამენტის განათლების კომიტეტში და თვითონ ამ სტრატეგიის პრეზენტაცია გააკეთა ქალბატონმა ლია გიგაურმა რომელიც გახლავთ განათლების და მეცნიერების მინისტრის მოადგილე სტრატეგია თავისთავად ძალიან საინტერესოა ყველა შემოთავაზებული ნაბიჯი რაც დაგეგმილი არის ეფუძნება კვლევას რომელიც განათლების და მეცნიერების სამინისტრომ ეხლა ჩაატარა უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია ისევ და ისე ვიცით რომ აი ეს შემოთავაზებული სტრატეგიები არა განხორციელდეს და მნიშვნელოვანია რომ თვითონ სკოლაში გაჩნდეს ძალიან კარგი ცოდნა იმ აქტივობებისა თუ მოდელების შესახებ რომელიც თვითონ სკოლამ დამოუკიდებლად უნდა ჩაატაროს ამაში იგულისხმება რასაკვირველია ისევ და ისევ სკოლის ძალიან კარგი ცოდნა მშობლებთან ურთიერთობის მასწავლებლის ძალიან კარგი ცოდნა პოზიტიური გარემოს დანერგვის შესახებ რაც მოითხოვს ძალიან კარგად განვითარებულ ასე ვთქვათ პედაგოგიურ უნარებს მასწავლებლისა რა ასევე სკოლის ცოდნა იმის შესახებ თუ როგორ შეიძლება მოსწავლეთა წახალისება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ კი სკოლას ექნება საშუალება რომ მან აწარმოოს სტატისტიკა სკოლებში დაუშვა ძალადობრივ საკითხებთან დაკავშირებით ეს სტატისტიკა მნიშვნელოვანია იმიტომ რომ მან ჩვენ სკოლას ქვეყანას სისტემას უნდა მისცეს მაგალითად სურათი პროგრესს ასე ვთქვათ პოზიტიური ან ნეგატიური დინამიკის შესახებ რაზეც მერე შესაბამისი რეაგირება უნდა მოახდინოს სკოლამაც და განათლების მეცნიერების სამინისტრომ ასე რომ ჩვენ ძალიან დიდ იმედს ვიტოვებთ რომ ძალიან დიდი ყურადღება დაეთმობა თვითონ სკოლაში დიდი და კარგი ცოდნის გაჩენას იმის შესახებ თუ როგორ შეიძლება ძალადობას დაუპირისპირდეს სკოლა მოსწავლით, მასწავლებლით, ლიდერით, ყველა პერსონალით და დაუპირისპირდეს ძალიან არაძალადობრივი ფორმებით და შექმნას ბავშვისთვის მოსწავლეზე ორიენტირებული ძალიან პოზიტიური გარემო. უღრმესი მადლობა, დიდი მადლობა. მაკო ყუფარაძე საუბრობდა გაეროს ბავშვთა ფონდის განათლების პროგრამის ხელმძღვანელი. ცვლილებები მანდატურის ფუნქციებში, რამდენად არის მნიშვნელოვანი ეს, რამდენად არის მთავარი, ვთქვათ, ამსავალი მიზნის მიღწევის, სწორედ ამ მიმართულებით საუბრობდით ჩვენ. როგორ უნდა დაიძლიოს სკოლებში მოზარდთა შორის ძალადობა და ჩაგვრა და რას მოიცავს მანდატურის გაფართოებული ფუნქციები, რომელიც კანონმდებლობით უკვე ამოქმედებულია. ამის შესახებ საუბრობდა კონსტანტინე ანჯაფარიძე, მანდატურის სამსახურის უფროსის მოადგილე, გადაცემის მეორე ნაწილში მაკო ყუფარაძე, გაეროს ბავშვთა ფონდის განათლების პროგრამის ხელმძღვანელი გახდა სატელეფონო ჩართვით ჩვენი სტუმარი. ვინ იქნება ამ კვირის ბენეფიციარი? რადიო იმედისა და სოციალური ვებგვერდის სოციალური პლატფორმის We Help G-სა, მოდით შევიტყოთ სულ რამდენიმე წამში. ერთმანეთს ტრადიციულად შეგახსენებთ, რომ რადიო იმედი და სოციალური ვებ პლატფორმა We Help G ვახორციელებთ ერთობლივ საქველმოქმედო კამპანიას და ამ კამპანიის ფარგლებში ჩვენ ვცდილობთ დავეხმაროთ მათ, ვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება სწორედ ამ დროს. ამ კვირაში ჩვენ ვეხმარებით 32 წლის თამუნად უნდას. მეგობრებო, მას აქვს ავთვისებიანი სიმსივნე და სჭირდება მკურნალობა, რომელიც საერთო ჯამში 3980 ლარი ხარს. ეს არ არის თანხა, რომლის შეგროვებაც ვფიქრობ იქნება ძალიან პრობლემური თუ ერთად დავდგებით. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა დავრეკოთ ნომერზე 0917108082 კიდევ ერთხელ გავიმეორებ ნომერს 0917108082 ზარის ღირებულება გახლავთ 1 ლარი და ამ კვირაში განხორციელებული ყოველი ზარიდან ჩვენ დავეხმარებით ძალიან ახალგაზრდა 32 წლის თამუნად უნდას ასევე გაქვთ შესაძლებლობა ეწვიოთ ვებგვერდს www.help.g მოიძიოთ თამუნად უნდას ისტორია და ნებისმიერი ოდენობის თანხის ტრანზაქციით გავუწიოთ მას ფინანსური დახმარება გამოჯანმრთელებისთვის მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ნებისმიერი ოდენობის თანხის ტრანზაქციით თქვენ დაეხმარებით 32 წლის თამუნად უნდას, რომელსაც გადაუდებლად ჭირდება ავთვისებიანი სიმსივნის დასამარცხებლად 3980 ლარი შესაბამისი მკურნალობა, ამიტომ ვიტოვებთ თანადგომის იმედს. უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის. ეთეროს სტუდიაში უმუშაობდი ნინი ხუგაშვილი. მომავალ შეხვედრამდე.
გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს.